მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გაჩვენებთ როგორ უნდა შევასწროთ ბინანსის ბროკერი P2P ვაჭრობით. ამიტომ ყველაფერი იქნება ძალიან საინტერესო. Tu ca interesat de acest video, auzi-l tu cu rețeta, uite, am bolom de P2P, va trebui să-l gasele pe taris 0%, iar tu care ar apri să gadahta arbogi 0%, mi s-a mitom, și treba pe ăsta, interesul sistem, am mitom, ucret, uite, am bolom de. Vom vedea, tu care va uita să-l tradi nu este, pentru că așa o tada, ți-a uita, David, tot acest video. Tu gergi de oar, tu ar fi cam înțeles, auzi-l bat, gama înțeleta, auzi-l bat, da, like-et video, vei rolevi, ți-a pugeți-o nebat. Moglet, pirueli, și gada, uite, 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 ჩემს ანგარიშზე, TBC-ს ანგარიშზე და ვნახულობ რამდენი მაქვს თანხა, ანუ მეყოფა თუ არ მეყოფა. Ამ შემთხვევაში 115 ლარი მაქვს, 115 ლარი მაქვს და წესით უნდა მეყოს. ნახოთ ეხა P2P ვაჭრობაში რა ხდება და რამდენი გვაქვს ასე ვთქვათ მინიმალური შესატანები. წინა ვიდეოში ავხსენი როგორ უნდა შეგვევსო ჩვენი ბალანსი ასე ვთქვათ დოლარებში. ჩვეულებრივ შევსებით უკვე ბევრ მაინცის რო არ ივსება. Binance, anu sa cartola da arif seba, ce obligat, carti intro windows chef seba, versi au sept, da, este aris, asta tot, este diversia, tu rogu se gliat, ce au sot, asta tot, Binance, sa cartola da, da, uțele va tamti la video sa cucule, da, video sa cucule, tehla, romeli sa se tot, chartul iaris. Moglet, pitu pe vatru baserom, gada videt, gradul iar cereti Binance i seu, მოგლეთ გადმოვედით ბინანსზე ისე მთავარ მენიუზე და შემდეგ გადავდივართ ანუ აი აქ ჩამოუყვევით როგორც ხედავთ ქვემოთ თარგოულია ანუ ვაჭრობაში და გადავდივართ P2P-ზე ანუ P2 და P აწერია და აქ ახლა ბევრი ვერ გაირკვევა მაგრამ აქ მარტივად აგიხსნით შესაბამისად რაც შემიძლია მარტივად აგიხსნით რა უნდა გავაკეთოთ ახან შეგვიძლია ვიყიდოთ კრიპტოვალუტები გარკვეული თანხებით და აქ უნდა მივუთითოთ თქვენ რომელი კრიპტოვალუტა გინდათ რომ იყიდოთ. მე ამ შემთხვევაში მივუთით ETH-ს, Tether-ს, ანუ დოლარის კურსი არის მიმბული და რა თქმა უნდა Tether-ი ჯობია, იმიტომ რომ უფრო მარტივად გაიგებთ, რამდენს ავსებთ და რამდენი გადაგაქვთ. აი ეს ინფორმაციები თავიდან როცა შემოდიხართ აქ გიგდებთ ყოველთვის, ანუ ეს არაფერი არ არის და აქ უნდა ავირჩიოთ USD, ანუ დოლარი. და შემდეგ აქ უნდა ავირჩიოთ ჩვენ საიდან გვინდა შევსება. Nu ასეთ რაღაცებს როგორი ვა ყოველთვის ამოგიგდებთ, ამიტომ შეგიძლია დათანხმდეთ, შეგიძლია არ დათანხმდეთ. მოკლედ ანუ თუ არ დათანხმდებით, არ გაგაგრძელებინებთ და ეგ არის. მოკლედ მე ახლა ამ შემთხვევაში ავირჩიოთ TBC Bank-ს, აქ უნდა აირჩიოთ TBC Bank-ი, ანუ დოლარის შემდეგ გადმოდიხართ და წერთ TBC Bank-ს. თუ თქვენ ასე ვთქვათ საქართველოს ბანკი გაწყობთ, წერთ საქართველოს ბანკს. ან რომელი ბანკიც გაწყობთ, წერთ იმ ბანკს. თუ არის ასე ვთქვათ იმ ბანკზე ეს ხელმისაწვდომი, შეგიძლიათ შეავსოთ. Da, acum ce ეხა გაფირთოთ, ანუ დოლარებით რამდენი გვინდა რომ შევავსოთ. Მე დაახლოებით დავწერ 30 დოლარში თუ არის რამე, ანუ ისეთი რომ 30 დოლარი შევავსო. Გვაქვს 99%-იანი ერთი, ანუ 99%-იანი ახლავე აგიხსნით რას ნიშნავს ყველაფერს. ამიტომ უყურეთ ამ ვიდეოს დაკვირვებით და უყურეთ ახლა ამ მომენტსაც დაკვირვებით. Ანუ არის ადამიანი, კერძო ადამიანი, რომელსაც უნდა გადაურიცხოთ ჩვენ ასე ვთქვათ დოლარები ჩვენი საბანკო ბარათიდან და ის გადმოგვირიცხავს ჩვენ ტეზერებს, ანუ ციფრულ დოლარებს ასე ვთქვათ. კრიპტოვალუტის დოლარებს გადმოგვირიცხავს და ის ამ შემთხვევაში იღებს პროცენტს, აი როგორც ხედავთ 0.20, ანუ შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ ანუ ძალიან ცოტა პროცენტს იღებს, რა თითქმის არაფერს არ იღებს ასე ვთქვათ. და ეს ადამიანის სახელი აი აგერ არის და აგერ მეორე ფრაზაში შეგიძლიათ ნახოთ რამდენ ადამიანს ასე ვთქვათ გაუკეთა ტრანზაქცია და შეგიძლიათ მესამე ფრაზაში ნახოთ რამდენი აქვს ასე ვთქვათ შესრულებული, რამდენი პროცენტებით აქვს შესრულებული. ანუ 99%-ით აქვს ახლა ამ ადამიანს შევსებული, 99%-ზე მეტით, ანუ ეს შესაბამისად არის კარგი რეზულტატი. შეგახსენებთ თუ ასე ვთქვათ 90, ანუ 90-ზე დაბლა არის პროცენტები შესრულებული ასე ვთქვათ ტრანზაქციების, მე არ გიჩევთ მასეთ ადამიანთან ასე ვთქვათ თანხის გადარიცხვას. Შეგიძლიათ ასე ვთქვათ აირჩიოთ ჩემიაზე 98%-ზე ვით უკვე არის ნორმალური და 98%-ამდე ჩემიაზე 98%-ამდე ჩემიაზე არის სარისკო, მაგრამ ეს ყველაფერი რისკი შეგიძლიათ თქვენს თავზე აიღოთ რა თქმა უნდა. და თუ ასე ვთქვათ გადარიცხავთ, ვინმეს გადაურიცხავთ ისეთ ადამიანს რომ ასე ვთქვათ 90%-ზე არის ნაკლები, ანუ თანხების ტრანზაქციები, შეგიძლიათ ასევე ივარაუდოთ რომ ეს თანხა უკვე დაკარგული გაქვთ. ამიტომ ამ შემთხვევაში ახლა ვაძლევ მე აქ ყიდვას, აი როგორც ხედავთ ამ ადამიანს აქვს მინიმალური 15 დოლარი, 15 დოლარიდან შეგვიძლია შევავსოთ 2400 დოლარამდე.
მაგრამ მე ამ შემთხვევაში ახლა ამირჩევ $15 უბრალოდ საჩვენებლად და აი როგორც ხედავთ 70 ცენტი გამოაგდება საკომისიო საკომისიო წერია 0 მაგრამ 70 ცენტი მაინც აგდება ანუ ეს არის უკვე თვითონ ამ ადამიანის საკომისიო იმიტომ რომ ამ ადამიანსაც ხომ უნდა დაერჩეს რამე და თუ ასე ვთქვათ შეგიძლიათ ასეთი რამე და ანუ ბინანსზე არ შეგიძლიათ შევსება და გინდათ რომ მაინც შევსოთ შეგიძლიათ P2P ვაჭრობით ისარგებლოთ მაგრამ გასოდეთ P2P ვაჭრობაში ყოველთვის არის რისკები და ეხა ვადლებთ ანუ ყიდვას ველოდებით ცოტა ხანს. Და აი როგორც ხედავთ, ამოგივიდა ინფორმაციები, რაც უნდა გამოვიყენოთ ასე ვთქვათ გადარიცხვებში. Ანუ აი პირველ შემთხვევაში ამოგივიდა ფიო, ანუ ამის სახელი და გვარი. მეორე შემთხვევაში ამოგივიდა საბანკო ნომერი, მესამე შემთხვევაში ამოგივიდა საბანკო ანუ ანგარიშის ნომერი, სადაც უნდა გადავურისხოთ უკვე ჩვენი ასე ვთქვათ თანხები, რომ ამ ადამიანმა გადმოგვირიცხოს ჩვენი USDT-ები, ანუ ის თანხები, რაც უნდა მივიღოთ ჩვენ უკვე ბინანსის ბროკერზე. მოკლედ, ამ შემთხვევაში ხა გადავდივართ TBC-ზე, დრო ხედავთ უკვე შეზღუდული, დრო შეზღუდული ვართ, ანუ დაგვჭა 14 წუთი და ამიტომ უნდა მოვასრულოთ ეს ყველაფერი. ანუ TBC-ზე რომ გადავდივართ, მეგობრებო, გვაქვს აქ ლარები, როგორც ხედავთ, მაგრამ ლარები არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება დოლარები. ამ შემთხვევაში რომ ლარებიდან დოლარებზე გადაცვალოთ, უნდა დააწვეთ აი აქ TBC-ში გადარიცხვას და აძლევთ საკუთარ ანგარიშზე გადარიცხვას. ამ შემთხვევაში ახლა ავირჩიოთ ლარის ანგარიში არის არჩეული, შემდეგ ავირჩიოთ დოლარის ანგარიში, არა, ევროსი ავირჩიებ გონი, დოლარის უნდა ავირჩიოთ და ჩვენ გვინდა გავყიდოთ. ჩვენ უბრალოდ მოდით ვიყიდოთ $17 ვიყიდოთ. როგორც ხედავთ, 52 ლარის გამოვა, ანუ $2 მაინც ჩარჩეს ასე ვთქვათ ანგარიშზე. მოკლედ ეს ბევრი არაფერი არ არის და შემდეგ ვაძლევთ გაგრძელებას. და კონვერტაცია შემდეგ ვაძლევთ გადარიცხვას. ანუ ეს ვირიცხავთ ჩვენ ჩვენს ანგარიშში, არავის არ ვირიცხავთ ამას და გადავდივართ ჩვენ TBC-ზე და როგორც ხედავთ, გვაქვს ჩვენ აი გვაქვს უკვე ჩვენ დოლარის ანგარიშიც. ამიტომ ეხლა გადავდივართ უკვე გადარიცხვაზე, აძლევთ სხვის ანგარიშს და აქედან უკვე უნდა გადავურიცხოთ იმ ადამიანს, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ, მანამდე გვქონდა მითითებული. აქ უნდა შევცვალოთ და ავირჩიოთ დოლარი, რომ ყველაფერი სწორად იყოს და არაფერი არ შეგვეშალოს, იმიტომ რომ ლარებს შეიძლება ზუსტად ვერც დავითვალოთ და შეიძლება ლარები არც მიიღოს ამ ადამიანმა, ამიტომ დოლარებით უნდა გადავურიცხოთ. დოლარებით რომ გადავურიცხოთ, ეხლავე გაჩვენებთ როგორ ხდება, ანუ უკვე გაჩვენეთ როგორ უნდა ვიყიდოთ დოლარი თუ არ გაქვთ ნაყიდი და ეხლა გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გადავურიცხოთ. აირჩიეთ მიმღები. ახალი მიმღების დამატება. Და აქ უნდა დავამატოთ უკვე ამ ანგარიშის ნომერი, ანუ ამ ადამიანის ანგარიშის ნომერი. გადავდივართ და ვამატებთ. ანგარიშის ნომერი დამატებული არის, ანუ ვამატებთ და როგორც ხედავთ, ავტომატურად ამოგვიგდო ამ ადამიანის ანუ სახელი და ყველაფერი, ანუ დავით ლობჟანიძე. აქ ნახოთ როგორ არის? დავით ლობჟანიძე. საბანკო ნომერი ეს აქვს. შაბლონის დამატება. ნუ მოკლედ ეს არ გვიდა შაბლონის დამატება. და ვაძლევთ გაგრძელებას. შემდეგ აკუთითებთ რამდენი უნდა გადავურიცხოთ. მოდით ახლა ჩვენ $15-ზე მეტი გადავურიცხოთ ცოტათი, $15 და გადავურიცხოთ რამდენი? $15 და 30 ცენტი. აი, იყოს $15 და 30 ცენტი, მაინც ცოტათი მეტი გადავურიცხოთ, რა იცი, მაინც რა ხდება. ვაძლევთ შემდეგი და ვაძლევთ დადასტურებას. და როგორც ხედავთ, წარმატებით გაიგზავნა. ამ შემთხვევაში ახლა მე ამას დავსკრინავ, იმიტომ რომ მაინც მქონდეს დასკრინული, რა იცი რა ხდება. იყოს მაინც დასკრინული. და აქ ვაძლევთ უკვე აპლაჩენა დალე, ანუ გადავიხადე და შემდეგი. და ვაძლევთ დადასტურებას. ამ შემთხვევაში ახლა უკვე უნდა დავველოდოთ ადამიანის გადმორიცხულ თანხას, ანუ ადამიანმა უნდა გადმოგვირიცხოს ჩვენ უკვე თანხა. აქ შეგვიძლია ასევე მივწეროთ, თუ გაინტერესებს აი სიტყვაზე. გამარჯობა.
telefonul meu mi-a dat SMS, dar mi-am gândit că voi să vedeți megobreba. Moglet megobreba, ce în finanțe angarișii cu șefsebuli aris, punctul era că vedeți adamien mai ager salami, cu pasuha, ce este SMS, TVC sparat se moglet, cu etavi, dar nu uite șefsla, mangram, asupcat, tot am gândit că ce electrom aris cu e, asupcat, moglebuli tanha. Anam de modul că ce electrom finanțe, asupcat, sacea gurița, aia care au devenit ordere și da, v-ați lept se ordere, iar nu, păi la ordere. Pitu pe vaci ordere, bine, va și la senet. Anu es ordere, es ordere, iar trebuie când dacă examen li magra, ar gada cu examen tanha, imi te urăm, să tu mi-o dau video și mi-o ne pe mine. Anu es ordere ca examen. Ramuteli mi-o trita drelom și mi-o metru e bine. Da, am șept că va și ehla, da, da, sture buliaris, anu sa versena, la peri, ca te buliaris, ca boriți buliaris, ta, ha, cu ce intam, da, borite hlau na hot, TBC Z, se vede TBC Stan, TBC Sapuleze, asa utcat. E ca cealaltă dată codi. Anu TBC Banki, asa utcat, mobile banki, anu internet banki, aris, etic, unde imitrom. O el a atât uci maximum marți de gag de pt. Nu tu în gari și de unde și cu de tău uida. Să nu ce nicola pe normal ori iar este gargi iar să nu tău uida și așa plăgi ce pt. Am beul cel, e sari se pt. Sunt da, e rumurți că dau tugă când ai gândit să tanha, dacă ce asta mă de lari, nu cred că tu și gândi atât în gari și tot ramdeni ich neboda, dar aici neboda. Nu, a cât 100 de dolari lungă, dar uitane mea, isit să nu ședle, ba cu ei, o să ne angarișe bine, ai acari, scola pe ei, și gândi atât când tot da, mă gletesc, am torevul iar isu cu ei, da, gândiți că angariș se, da, s-a dus la un ahot, ehla este, ehla vei get quit. Mă gletesc, când au divertit se vei aiac, când au divertit se vei sapuleși, când au divertit se vei saietul sapuleși. Velodebit s-o tocmai scasnas. Ai acceptat să puleșii, am avut video videț. Anu, acu acu să șef să puleșii cu acu cei, rogoți că dau tot cu dolari da, samu zăt răcenti. Anu este aris is romelit când am videț, hai imi da bine numai romelit să anu pe tvoi vătromit cam avut bine. Mogle tăi vei gore, dacă vrei să da cânica cele bune avem, șef să le da, e ca da bag cele video. Anu, rogoți că dau când vrei să ai să puleze, da ac guicuene psrom. Să ai tot jamșii cu 40 de dolari, finanțe să angarește, da, ies tot 5 dolari, dar samo da e puțin centi care sunt cu sami centi, ca tu da, ignor, mogli te să-ți vei arăta și bagram, tu câte doșe gilia, tagel da hotra țari să angarește. Mogli, ies are șef se bulie și, anu, șef se bulie bine, nu, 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 Romelic se va upset anu pitu pi vaciorobis meșuiobit. Acu cu tot pe dolari de 78 cent gwigdeps, mugle centem și slova și eleva i kos, anu ikit 76 agdeb dat ceha, rugur tu dacă te atitut istin, mugle ta anu es didi arapeni ikleva ce viazit, centem și slova, ta visluva ce eleva kondes. Mehla va zleot perevod, anu kadarit hoas, da, akidan, rugur tu daut, aris, Fiati da spoti. Da, șemdec meci pe garvice, dar nu zaimot meci pe garvice. Da, papa neni, anu. Ce am șemt că va și e hlaras cu igdeps, e hlave getuit. Anu, fiati da spoti, da, șemul de-a gadmovit, anu, ce e, nu asta cu at, tavari în gari și iaris, fiati da spoti, romeni sa nu, nu mă de gaciuenet, ghideț, coni. Ai ac, asta nu e gaunt romice, mai e care sunt tavari în gari și tavari în gari și regorți te tu cu texmeti USDT, mă ux, anu, romeni se veșeva să țină video și cartidan. Da, am șept hoa și ce e sar gwinda. Am uitat ce e gwinda pe irigit, anu. Șept se bune bine gwinda ca da uitat fiat zeta sponze. Am șept hoa și vazlept aia echla. Aia ac, șua și romaris hazi, zembot șețula, da cuemot șețula, anu șețula,
რომ შეცვალოთ ეს ყველაფერი და ამ შემთხვევაში ახლა მოგვიდა როგორც ვედავთ 14 და 76 USDT, ანუ ის თანხა რაც გვაქვს შევსებაში. Ანუ თავარ ანგარიში არ არის ეს თანხა პინდაპინ დაბჟარი, ამიტომ ეს ვიდეო აქამდე უნდა გეყურებინათ. თუ ვინმე არ უყურა, გამოტოვა ასე ვთქვათ ერთ-ერთი საინტერესო და აუცილებელი მომენტი. Ანუ შემდეგ ახლა ვაძლევთ გაგრძელებას და დავლოდებით სულ რამოდენიმე წამი. Აი ვсё, როგორც ხედავთ, ჩამოგაკლდა აქ და ახლა გადავდივართ მთავარ ანგარიშზე. Და აქ უნდა გქონდეს უკვე, როგორც ხედავთ, $31, ანუ $31 USDT, ასე შეიძლება ითქვას. Მოკლედ, იმედია გაიგეთ, როგორ უნდა შევავსოთ, ახლა გაჩვენებთ მცირედ როგორ შეგვიძლია გავიტანოთ თანხები. P2P ვაჭრობის მეშვეობით, ანუ თანხების გატანა შეგვიძლია რამოდენიმე ვერსიით. ერთი ვერსია არის სტანდარტული ვერსია, რომელიც ანუ მდგომარეობს აი აქედა. ჩვეულებრივად როგორც ბევრმა იცის ალბათ სტანდარტული ვერსია, მაგრამ სტანდარტული ვერსიით უკვე შეგახსენებთ ბევრჯერ ვთქვი, რომ საქართველოსში არის ცოტა ძნელი სტანდარტული ვერსიით, რომ შეახსოთ, ამიტომ სტანდარტული ვერსიას არ ვიყინებთ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ვერ გამოიყენებთ ნორმალურად, არ არის საქართველოსში ასე ვთქვათ ხელმისაწვდომი ასეთი ბარათები, რომ გამოიყენოთ. Da, anu შეგიძლიათ პირველი ვერსია, შეგიძლიათ გადაარიცხოთ რომელიმე ბროკერზე, ქართულ ბროკერზე და შემდეგ გამოიტანოთ სიტყვაზე MyCoins-ი არის ერთ-ერთი ბროკერი, სადაც შეგიძლიათ გადაარიცხოთ თქვენი კრიპტოვალუტები და შემდეგ ეს გაარაღდოთ თქვენს რომელიმე ბანკში ან თქვენს რომელიმე საბანკო ბარათზე, ან მოკლედ MyCoins-იდან უკვე გადააღდება, აღარ არის პრობლემა. ერთ-ერთი ვერსია არის ეს, გაგზავნა კრიპტოვალუტების, ჩემი აზრით გაგზავნა ბევრმა იცის, ვინც არის ის აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და შემდეგში უკვე გადავიღებ ვიდეოს გაგზავნის შესახებ, როგორ შეგვიძლია გაგზავნოთ კრიპტოვალუტები ბროკერიდან ბროკერზე, ანუ არ აქვს უშრობა, ეს იქნება ბინანსიდან MyCoins-ზე, MyCoins-იდან ბინანსზე თუ რომელიმე სხვა ბროკერზე. თითქმის ყველგან ერთი და იგივე ნაირად არის, ამიტომ თუ გაინტერესებთ ეს თემა, აუცილებლად დავიწერეთ კომენტარებში და გაჩვენებთ თუ როგორ შეიძლება გავგზავნოთ ბროკერიდან ბროკერზე კრიპტოვალუტები. ეს არის მოკლედ პირველი მეთოდი, რითიც შეგვიძლია გავიტაროთ კრიპტოვალუტები, ანუ თანხები, რითაც შეგვიძლია გავანაღდოთ და ავიღოთ ხელზე. ეს არის პირველი მეთოდი. მეორე მეთოდი არის ასევე P2P ვაჭრობა. P2P ვაჭრობით შეგვიძლია გავიტაროთ, აი როგორც ხედავთ, გადავდივართ ისევ P2P ვაჭრობაში, ვაძლევთ ვაჭრობას, შემდეგ გადავდივართ P2P-ში და დაველოდებით რამოდენიმე წამი და შემდეგ ახლა აქ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გავიტანოთ ჩვენი ასე ვთქვათ დოლარები. ამ შემთხვევაში ახლა მეგობრებო ყველაფერს აგესწრით რა ხდება. დოლარი უკვე მითითებული გვქონდა და ავტომატურად მოგვიდო დოლარი. Da, გვუთითებთ TBC Bank-ს, მე ამ შემთხვევაში TBC Bank-ს ვიყენებ და TBC Bank-ს მიუთითებთ, თქვენ რომელი ბანკიც გინდათ, იმას მიუთითებთ. აქ ვუთითებთ თანხას, რამდენი გვინდა სიტყვაზე, გვინდა ისე $30 ფარგლებში. $30-ამდე ამოგიგდებთ, ეს გახსოვდეთ, თუ $30 ჩაძერთ, $30-ამდე ამოგიგდებთ. შევსებაზე, აი. ეხლა ვერ წუთით მეგობრებო, შევსებაზე. მოგვიდო ისე ვის ადამიანი $30-ამდე, რომელიც ანუ მანამდე გქონდა და რომელიც მანამდე შევისო. და გატანაზე, აი, გატანა უნდა დავაწყოთ უკვე ბრადაც, ანუ გატანა. გატანაზე ამოგვიგდებს სხვა ადამიანს უკვე და ეს ადამიანი არის და აქვს როგორც ხედავთ 90%, რაც ძალიან ცუდი არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ ანუ 100 ადამიანიდან 10 ადამიანს ასე ვთქვათ არ აძლევს თანხებს, ანუ არ ურიცხავს თანხას. ეს რა თქმა უნდა ცუდი არის, იმიტომ რომ არავინ არ ისურვებდა 10%-ში მოხვედრას, ანუ 100 ადამიანიდან შეიძლება ერთმა ადამიანმა სიტყვაზე არ ჩაურიცხოს რაღაცა, ანუ ეს ყოველთვის ხდება P2P ვაჭრობაზე, ამიტომ ეს უნდა ითვლოთ ყოველთვის რისკები არის, მაგრამ 100 ადამიანი 10 ადამიანი უკვე ჩემი აზრით ძალიან ბევრი არის, ამიტომ ამას არ ვიყენებთ, რადგან $30-იანი არაფერი არ არის ნორმალური, უნდა მიუთითოთ ცოტათი მეტი, მიუთითოთ სიტყვაზე $100-ამდე ფარგლები, მიუთითოთ $100-ამდე ფარგლები და ვაძლევთ პოისკს, ანუ ნახვას. და ვნახოთ, რას ამოგვიდებს $100-ამდე. აი, ერთი არის $50-იანი, პირველი ამოგვიდა, როგორც ხედავთ, ზურა ჰქვია ამას და როგორც ხედავთ, აი ეს აქვს გატანა. ლიმიტი აქვს მინიმუმ $50, მინიმუმ $50-ის გატანა შეგიძლიათ, შეგიძლიათ გაიტაროთ TBC ბანკზე, შეგიძლიათ გაიტაროთ საქართველოს ბანკზე. 99% აქვს, ასე ვთქვათ, გამტანიობა, ცოტათი მეტი კიდევ, თითქმის 100% ძალიან ცოტა აგლია და საბოლოო ჯამში აქვს 906 ორდერი შესრულებული. ანუ ძალიან, ასე ვთქვათ,
ერთ-ერთი სამ დოლარის, ასე ვთქვათ, ეს ადამიანი შეგვიძლია ასე ვთქვათ. ასევე გვაქვს კიდევ აი აქ მეორე 99%-იანი, რომელსაც ისევე მინიმუმ $50 აქვს, შეგვიძლია აგერ ვნახოთ. 639 ორდერი აქვს გაკეთებული. აი ისევ ის ადამიანი ვნახეთ, რომელთაც შემოვიტანეთ, ანუ ამას გატანაც ქონია. გონი ისევ ის ადამიანი ეს თუ არ მეშლება. აქ შეგვიძლია ისევ მინიმუმ $50-ით გავიტანოთ და შეგვიძლია ასე ვთქვათ, შეგვიძლია კი არა და 265 ორდერი აქვს შესრულებული, როგორც ხედავთ 99% აქვს კამპანიონობა, ანუ 99% აქვს ორდერების შესრულებული, ეს უკვე ჩემი აზრით ნორმალური არის. ანუ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ჩემი აზრით იქნება აი აქ ეს 80%-იანი ვინც არის, დანარჩენი არიან ნორმალები, 99% ზემოთ არიან. ანუ ჩემი აზრით შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ეს ადამიანები, მაგრამ არავით არ შემთხვევაში არ მიიღოთ ეს როგორც რეკომენდაცია, თუნდაც გატანის, თუნდაც შემოტანის, ამიტომ უნდა დაუკვირდეთ ყველაფერს, რასაც აკეთებთ და უნდა აიღოთ თქვენს თავზე რისკები. ამიტომ ყოველთვის ეს იცოდეთ, რომ P2P ვაჭრობაში ყოველთვის არის რაღაც რისკები იმის, რომ დაკარგოთ თქვენი თანხები. მოკლედ, ქატანა ასე შეიძლება თანხის, მიუთითებთ თქვენ სიტყვაზე გინდათ აი აქ $100 ხო მიუთითებთ, შემდეგ ადლევთ პრადას, ანუ ყიდვას, გაყიდვას უფრო სწორად, ტეზერების გაყიდვას, აქ მიუთითებთ რამდენიც თქვენ გინდათ. ამ შემთხვევაში მე ბალანსზე რატო არ მიგდებს, ეხლა ვერ გეტყვით, უცებ აგიხსნით. ანუ მე ხომ გადავიტანე შევსებულებიდან, რომ გადავიტანე, ანუ 14 USDT სადაც ხოდა შევსებულებში, აქედან ხომ გადავიტანე მე თავარ ბალანსზე. ამ შემთხვევაში აქ უნდა გქონდეთ თავარ ბალანსის არ უნდა გქონდეთ, შევსებულებში უნდა გქონდეთ თანხები, რომ ასე ვთქვათ, გადაიტანოთ შემდეგ თქვენს ანგარიშზე. ეს როგორ აკეთებთ, ეხლა ამას უცებ აგიხსნით. ანუ გადმოვედით ისევ აქ და ფიატი და სპოტიდან, აი როგორც ხედავთ, ფიატი და სპოტზე მაქვს ეხლა მე ამ შემთხვევაში USDT-ები. ამ შემთხვევაში ვაძლევ სიტყვაზე, ანუ სიტყვაზე $20 და გადმომაქ ისევ აი აქ, ვაძლევ პლანდოლჯით და გადმოიტას ისევ აქ შევსებულებში. შემდეგ როცა შევსებულებში გადმოიტას, უკვე ავტომატურად ამოგიგდებთ იქ P2P ვაჭრობის გატანაზე. ამ შემთხვევაში მე P2P ვაჭრობის გატანაზე არ მომიგდებს, იმიტომ რომ არ გადმოვიტანე ასე ვთქვათ USDT-ები. მოდი გახსნას ახლა და გავაგრძელოთ ისევ. მე მგონი თავიდან მოგვიწევს ყველაფრის მითითება, რადგან გადავერეთ ასე ვთქვათ სხვა ველში რა, გადავერეთ და რომ გაჩერეთ ზეღან. აქ მივიღეთ $100 და ვაძლევთ მოძიებას. და აქ ახლა რა ხდება? მოგეთ იმედია მიხვდით, თუ სადა გქონდეთ ანგარიშზე რომ გაიტანოთ და შემდეგ გინდათ თქვენ სიტყვაზე $50 არის მინიმუმი, მაგრამ სიტყვაზე გინდათ 51 USDT-ის გატანა სიტყვაზე. ანუ 50 USDT არის მინიმუმი, შეგიძლიათ გაიტანოთ სიტყვაზე 200 USDT, ანუ როგორც ხედავთ 2380 დოლარამდე შეგიძლიათ, ანუ 2380 USDT-მდე შეგიძლიათ გაიტანოთ რომელიმე თანხა, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, ანუ რომელიც თქვენ გინდათ, ასე რომ ვთქვათ. აი როგორც ხედავთ, ძალიან ცოტა აქვს საკომისიო, აი სიტყვაზე $500 რომ გავიტანო მე, მექნება სულ რაღაც $1 საკომისიო. ჩემი აზრით ძალიან ხელსაყრელი და ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ $500 გაგაქვს ამხელა თანხა და $1 მე აქვს სულ საკომისიო. ანუ P2P არის ერთ-ერთი სასარგებლო, ასე ვთქვათ, გადამწვლელი ბინანსიდან და შეგიძლიათ ეს გადამწვლელი თავისუფლად გამოიყენოთ. შემდეგ აი ამას რომ მიუთითებ, შემდეგ ხაზლებს პრადას, ანუ გაყიდვას და შემდეგ უკვე მიყვევით ინსტრუქციას ისევე როგორც შემოტანის შემთხვევაში იყო, როგორც P2P ვაჭრობით შემოვიტანეთ, ისევე უნდა გაიტაროთ. ანუ ისევე უნდა გადაურიცხოთ ამ ადამიანს თავის ანგარიშზე ეს USDT-ები და შემდეგ ეს ადამიანი გადმოგირიცხავთ თქვენ დოლარებს, რაც მოგიწევთ ასე ვქოთ იმ დოლარებს გადმოგირიცხავთ. მოკლედ 500 USDT-ს გადაურიცხავთ და $499 გადმოგირიცხავთ თქვენ ანგარიშზე უკვე ეს ადამიანი. მოკლედ ესეც ასე ვქოთ ძალიან კარგი მომენტი არის და ვინც არ იცოდეთ აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, რომ ასე ვთქვათ ეხა უკვე იცით და შეგიძლიათ შევსება. თუ საინტერესო იყო ეს ვიდეო თქვენთვის და თუ სასიამოვნო იყო და თუ რამის მომტანი იყო, აუცილებლად დაალაიქეთ რა თქმა უნდა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და თუ მოგწონთ ეს არხი, აუცილებლად გამოიწერეთ, აუცილებლად ჩართეთ ზარისღილაკი, რადგან არ გამოტოვოთ სხვა ვიდეოები, რომლებიც მომავალში გამოვა, და კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ თუ გაინტერესებთ
ვაჩვენო ვიდეოში, ანუ ბირჟიდან ბირჟაზე როგორ ხდება კრიპტოვალუტების გადატანა. ჩემი აზრით ესეც საინტერესო თემა იქნება. მოკლედ დღეს ალბათ ამაზე დაგემშვიდობებით. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე, კარგად და გისურვებთ წარმატებული ინვესტიციებს. ნახვამდის და კარგად.